Мафия უკვდავია. ის შეცდომებს არ გაპატრებს. სილიკონება უნდა შევინარჩუნოთ. როცა მაფიის ბოსი ხარ, ტრები ახლოს უნდა გავდეს. მართლმსაჯულება. ერთადერთი მართლმსაჯულება მე ვარ. მაფია არც მტრებს პატიობს და არც მოღალატეებს. არაფერი ვირადული. ეს მხოლოდ ბიზნესია. კარგი მოწმე, მკვდარი მოწმეა. რატომ мама? ოჯახი უპირველეს ყოვლისა. მრავალი წლის განმავლობაში უბედნიერესი ოჯახი გქონდა. ეს ხომ კრიმინალური სამყარო. დაიმასორე, თუ არ გაიხრები მაშინ. ისეთი წინადადება შესთავაზე, რაზეც უარს ვერ გეტყვის. ხვალ 11 საათსა და 30 წუთზე. უკვდავი ამბავი.